1300 წელს აფხაზეთის დანიელ ეპისკოპოსის მიერ მოქვის მონასტერში შექმნილი სახარება ალბომად სამენოვანი გამოცემა ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეგობართა საზოგადოების ინიციატივით და ევროკავშირისა და გაეროს განვითარების პროგრამის ხელშეწყობით გადარჩა. თუმცა იქამდე იყო საკმაოდ რთული პერიოდი. ალბომის გამოცემას წინ ქართველი და უცხოელი რესტავრატორების მრავალწლიანი დაუღალავი შრომა უძღოდა. თამარ ილურიძე და გიორგი კიკვიძე მოქვის სახარების დიპლომატიური მისიის შესახებ, რომელიც ოკუპირებულ აფხაზეთშიც გავრცელდება. Ხუთწლიანი სარესტავრაციო სამუშაოების შემდეგ მოქვის სახარება ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის საცავში ინახება. ეს 2002 წელს გაკეთებული ასლია. ასლის ნახვა ნებისმიერ დამთვალიერებელ შეუძლია დარბაზში, სადაც კიდევ არაერთი საუკუნოვანი ხელნაწერის ორიგინალი და ასლი ინახება. თხთავი 1300 წელს აფხაზეთში ღვთისმშობლის სახელობის მოქვის ეკლესიაში დანიელ მოქველი ეპისკოპოსის დაკვეთით გადაიწერა და ქართულ-აფხაზური კულტურის ერთ-ერთ საერთო სიმბოლოდ იქცა. Ჩანს მოქვის ასლი, რა თქმა უნდა, აქ არ ჩანს ის დაზიანებები, რაც არის ორიგინალ, რაც იყო ორიგინალზე, მაგრამ მე შეგიძლიათ ნახოთ, აი თქვა ეს ფერწერა მთლიანად დაბზარული იყო, ძალიან ბევრი ადგილი აკლია, ეკაც ნაჩვენები არის ეს დაკარგული ადგილები. ზარის კონტურებზე ხდებოდა თევზის წებუთი მისი დამაგრება. Tamar Dualishvili ერთ-ერთი ქართველი სპეციალისტია, ვინც ოთხთავის კონსერვაციაზე იმუშავა. Მრავალჯერ დაზიანებული ძეგლის აღდგენის პროცესს უცხოელი ექსპერტები ხელმძღვანელობდნენ. მხატვრობა იმ დროისთვის არატრადიციული მეთოდითაა შესრულებული. ტყავზე, რომელიც სრულად დაფარულია ოქროთ. მომარაგება იმდენად ძიმე იყო, რომ წლების განმავლობაში საერთოდ არ ვეხებოდით. ექსპერტების რეკომენდაციით ჩვენი ყურადღება შევაჩერეთ მხოლოდ ფერწერის გადარჩენაზე, ესე ვთქვათ, ვინაიდან ეტრატი არ არის ის თავისთავად სტაბილურად იყო, იცით, რომ ეტრატი არის დამუშავებული ტყავი და თავისთავად ეს გამძლე მასალა არის საუკუნეებს უძლებს და მეტმეტეს მოქვის შემთხვევაში არ არის იმდენად დაზიანებული. ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური საქველმოქმედო კამპანია მოქვის სახარებას უკავშირდება. ოთხთავი ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ ორგანიზებული არაერთი საქველმოქმედო საღამოს, მოქალაქეების აქტიურობისა და საერთაშორისო ორგანიზაციების ფინანსური დახმარებით გადარჩა. მას შემდეგ, რაც მოქალაქე მონაწილეობა მიიღო მოქვის სახარების გადარჩენაში, თუნდაც ერთი ლარით, მისთვის, რა თქმა უნდა, მოქვის სახარება და ეს დაწესებულება გაცილებით უკვე უფრო მშობლიური ხდება. სამწუხაროდ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრს არც დღეს, არც მაშინ წლების წინ არ ქონდა შესაბამისი დაფინანსებას. საუკუნეების წინ გადაწერილმა სახარებამ ახლა შესაძლოა დიპლომატიური მისია შეასრულოს. ქართულმა სპეციალისტებმა მოქვის სახარების ალბომზე მუშაობა ცოტა ხნის წინ დაასრულეს. ქართულ, აფხაზურ და ინგლისურ ენაზე ალბომი საინტერესოა ხელოვნების მოყვარულთათვის და ხელოვნებათმცოდნეებისთვის. ლების განმავლობაში ეს ხელნაწერი აბსოლუტურად ხელმიუწვდომელი იყო საზოგადოებისათვის, არა თუ პარტიის საზოგადოებისათვის გამოფენის სახით, არამედ თვითონ სპეციალისტების ვიწრო წრისთვისაც და ისინი ძირითადად სარგებლობდნენ ხოლმე 70-იან წლებში დამზადებული ფერადი სლაიდებით. იმდენად ძიმე მდგომარეობაში იყო ეს ხელნაწერი. მაგრამ დღესდღეობით აი ამ კონსერვაციის შედეგად უკვე ისეთ სტადიაზეა, რომ მოხდა ამისი თანამედროვე აპარატურით დიგიტალური ასლების გადაღება და შესაბამისად უკვე აი ამ ალბომის გამოცემაც. ალბომის დიპლომატიური მისია გაეროს დახმარებით შესრულდება, რადგან ორგანიზაცია მას აფხაზეთის ტერიტორიაზე გავრცელებს. არის ძალიან ისეთი ძალიან კარგი კოლეგიალური ქსოვილი ჩვენი აფხაზი კოლეგებისადმი, რომ პოლიტიკა ერთია, მაგრამ მეორეა ჩვენი საერთო კულტურული ფასეულობები, საერთო კულტურული მემკვიდრეობა, რომელზეც ალბათ ერთობლივად უნდა ვისაუბროთ. აფხაზეთში ალბომის გავრცელება შესაძლოა მოქვის სახარების თავგადასავლის გაგრძელება აღმოჩნდეს. ოთხთავი, რომელიც ოჩამჩირესთან ახლოს დაიწერა 1921 წელს ემიგრაციაში საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობასთან ერთად აღმოჩნდა. ისევე როგორც სხვა ბევრი ისტორიული განძი, მოქვის სახარება საქართველოში ექვთიმე თაყაიშვილმა დააფუძნა.